გამარჯობა, დღეს მე შევეცდები გავარკვიო თუ რა უნდა ვაჩუქო ვაკელ გოგოს ახალ წელს თავი რომ მოვაწონოთ. რა უნდა ვაჩუქო ვაკელ გოგოს ახალ წელს თავი რომ მოვაწონო. არ ვიცი, რა მე აქაური არ ვარ. არ ვიცი, არა მაქვს შეხება ქალაქელებთან. რამე ბუშურები სახატრო ისინი ხო იყიდება რა მაღაზიებში და? არ ვიცი, ხა თქვენ ასაკში? მანქანის გასაღებს ალბათ. აი ამ პეროს აჩუქა. ჩურჩხელა აჩუქეთ. აიფონი? აი მე როგორი გოგო უნდა იყოს მაღალი ცისფერთვალება თუ შავგრემანი დაბალი? მაღალი შავგრემანი. მაღალი შავგრემანი. ნაყინი. როგორ? ნაყინი. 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 მარტივად. ყველაფერი გარდა ჩაქუჩისა. რატო? იმიტომ ტეხავს.